ჩემი ძალიან ახლო მეგობარი, ბოლო ერთი წელი სადღაც აქვს მუდმივი პანიკური შეტევები და anxiety რა. და სულ მირეკავს ხოლმე და რაღაცას ნუ მელაპარაკება და მეც მქონდა ბავშვობაში ეხა ეგ, მაგრამ ეს ეხა გვერდიდან არასდროს არ მინახავს ეგ მდგომარეობა და ეხლა რომ ვხედავ, ყველაზე მეტად ვაკვირდები იმას, რომ სიკვდილის შიში აქვს რა, ანუ ყველაფერი საბოლოო ჯამში უკავშირდება იმას, რომ ეშინია, რომ რაღაც დაემართება და მოკვდება რა. კი არ მაწუხებს ეგ თემა, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრს ვფიქრობ მაგაზე, რომ აი 100,000%-ით არაფერი არ გაქვს გარანტირებული ცხოვრებაში მაგის გარდა რა. და ძალიან საინტერესოა მაგ კუთხიდან დაკვირვება, იმიტომ რომ რა ხდება მერე თუ რაღაც. ოღონდ მერეც არა, აი მგონია რომ მაინც აი დარწმუნებული ვარ, რომ სიცოცხლე უფრო ტვინის არის ვიდრე სიკვდილი. აი დარწმუნებული ვარ მაგაში, აი რაღაცნაირი მე კი მომწონს ჩემი ცხოვრება ძალიან. მაგრამ საკმაოდ რთული experience-ი არის და ძალიან დიდ შემართებას მოითხოვს, რომ იყო ცოცხალი რა. და ხანდახან მგონია, რომ უფრო მაგის მეშინია მე, ვიდრე სიკვდილის რა, რომ ისე ვიცხოვრო, რომ გამისწორდეს რა. და რაღაც მაფიქრებს ესე დავჯდები ხოლმე.